მუნიციპალიტეტებს შორის ინტერმუნიციპალური თანამშრომლობის განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა და ამაზე სახელმწიფო აქტიურად მუშაობს და ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია არის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი ამ პროცესში სახელმწიფოსი, სადაც მუნიციპალიტეტებთან ერთად, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად თანამშრომლობით ხდება ინტერმუნიციპალური თანამშრომლობის განვითარება და ეს კონფერენცია და ამ კონფერენციაზე სწორედ ამ პანელის და მუნიციპალიტეტის მერების ჩართულობა სწორედ ამ მხარდაჭერის ნაწილია, სადაც თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია ცდილობს, რომ თავისი წვლილი შეიტანოს ინტერმუნიციპალური თანამშრომლობის განვითარებაში. დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მათ შორის ის პანელური დისკუსიები, რომლებიც დაჯილდოების ცერემონიალის მერე გაიმართა, ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ბავშვის უფლებებზე და ბავშვის პროგრამირებასთან დაკავშირებული პანელური დისკუსია, რადგან გაეროს ბავშვთა ფონდი უკვე წლებია მხარს უჭერს ბავშვებისთვის და ოჯახებისთვის პროგრამების განვითარებას მუნიციპალიტეტებში. ძალიან საინტერესო პროექტები მოვისმინეთ და ეს იყო საშუალება სხვა მუნიციპალიტეტებისთვის ასევე გაეგოთ, რას აკეთებენ მათი კოლეგები და როგორი წარმატებული პროექტებია, რაღაცნაირად გადაიღონ მსგავსი პრაქტიკა და ბავშვებს მთელ საქართველოში ქონდეთ საშუალება, რომ საუკეთესო მომსახურებები მივაწოდოთ ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე.